ხალხი განკარგავს და განსაზღვრავს, ვინ უნდა აირჩიოს. ამის შესახებ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა საპატრიარქოში განაცხადა, სადაც კათოლიკოს-პატრიარქმა ბერა ივანიშვილი და მისი მეუღლე მიიღო და დალოცა. შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილმა საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ისაუბრა. მე ვფიქრობ, რომ ღირსეულ არჩევნებსაც გააკეთებენ, თუმცა კითხვები ბევრია, თქვა ივანიშვილმა. მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ჩანსაც რაა. თუმცა კითხული ბევრია.